გუშინ გადავიღე ვიდეო ოქროს ამოღების პროცესი და დავსვი აი ეს გოლიათი გრამი და 52. მერე იქ თქვი რომ რაღაცა ფილტრებზე არის მეთქი კიდე გაჭედილი რა. და ბევრი არაფერი, მაგრამ აი ეს პატარა წერტილი ამოვიდა იმ ფილტრებიდან 0.04. მაგრამ მერე რო უყურებდი ხსნარებს არ მომეწონა ფერი და რავი დავაცემენტე და ახალად გავაკეთე კიდე პროცედურა იმ ხსნარებიდან და ჩემ და საბედნიეროდ აი ეს გამოვიდა იქიდან. მთლიანობაში ერთი პროცესიდან გამოვიდა 2 და 21 და აი ეს მეორე სიდიდით შარი კი ხსნარში რჩებოდა, ასე რომ არასოდეს პროცესის მერე არ გადააქციოთ ხსნარი, შეიძლება იქ იყოს ოქროს რაღაცა პროცენტი გაჭედილი და ყოველთვის გასინჯეთ, ან დააცემენტეთ, ან კალის ქლორიდით გასინჯეთ ცალკე რამე წვეთში გადაიღეთ სადმე რამე ჭურჭელში და ჩააწვეთეთ კალის ქლორიდი, ან რაღაცა ეს ყველაფრის ვიდეო რასაც ვაკეთებ და რასაც ვლაპარაკობ, მაქვს გადაღებული, ჩაუყევით, ნახეთ და რავი, პროცესებს გაივლით. აი ხო ხედავთ. ის დიდი და პატარა რომ მქონდა, ყველაზე პატარა რომელიცაა და ყველაზე დიდიც, ის კინო გამახსენდა შვარცნეგერი და დენი დევიტო რო არიან ტყუპი ძმები, ეგეთი სიტუაცია იყო და ეხლა ეს მესამე ძმა ვინ არის, ეგაა საკითხავი. მაგრამ სამივე ერთად კარგია. აი გაითიშა სასწორიც და წარმატებები ყველას.